ეს ოჯახის უღელი ნიკა ლადარია და ეკატერინე თოდუა სიმღერით თოლია მობძანდით მოკლედ უღრმესი მადლობა მადლობა თქვენ მინდა გითხრათ რომ მოხვედით მე მინდა ჩემს მაყურებელს ვითხრა რომ აი ეს ულამაზესი წყვილი აი ეს ეს არის ისევ ცხელია ცხელი ამბავი დაქორწინდნენ და უცბად ერთმანეთი ამღერეს. ნიკა არის პროფესიონალი მოცეკვავე, აქ თავისი სტუდია და სასწაულებს ჩადის. რძალი რა შვება, რძალი. მე არქიტექტორი ვარ. არქიტექტორი? ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ქორწილში გვემღერა და ჩვენმა მეგობარმა, მუსიკოსმა, ლაშა თოდუამ შემოგვთავაზა საკუთარი სიმღერა. თოლია, ის არის უნიჭიერესი მუსიკოსი და გავბედეთ და ვიმღერეთ. მოდი. ბაჩოთ მაყურებელს თქვენი სიმღერა და მე ვარ დარწმუნებული აი ახლა თქვენ როგორც ხართ ბედნიერები და გახარებულები და გიყვართ ერთმანეთი აი ეს ველი წავა პირდაპირ მაყურებლისკენ Ზის ამოსვლას რომ დაველოდები, დაველოდები შენ. ზის ამოსვლას რომ დაველოდები, დაველოდები შენ. Somewhere there.